მე ვარ ეხა ფოთში. კითხეთ ყველა ფოთელს. მე უბრალოდ თბილისში გავიზარდე და იმით თქვი თბილისს ახი. ფოთელი ზუსტად ამას იტყვის. ქუთაისელიც ამას, თელაველიც ამას იტყვის. ეს არ არის კაცობა. რომ კაცი როცა ასეთ რამეს გაბრალებს, სასამართლოში უჩივი. ეს არის ვაჭკაც, ყველაზე დიდი განაჩენი რაც შეიძლება ივანიშვილს ჩვენ გამოუტანო, როცა ხალხი მათყვარას დაუძახებს ყველა. აი ამის ეს როგორც კაცის, როგორც ფოთელისთვის, როგორც ზუგდიდელისთვის, როგორც თელაველისთვის, ამაზე დიდი განაჩენის გამოტანა არ შეიძლება. და ამიტომაც მე ვიტო კაცურად მოვიქეცი, როგორც ყველა კაცი მოიქცევა და აი ეს სამოქმედულობაში. იმიტომ რომ წახვიდე სასამართლოში იმისთვის და ძალიან ადვილია, გადაიხდის 1 მილიონ დოლარს იმისთვის, ეს არაფერი როგორც თქვენთვის 10 თეთრია. და ეს განთავისუფლდება. არა ბატონო, ასე კაცურად აგოს პასუხი. და თუ არ არის კაცთა, თუ არ მოიტყובה, თუ ბოდიში არ მოიხადა და კიდე დაიწყო ამის გამეორება, რა თქმა უნდა, მაშინ ესე იგი ეგეთ კაცს უნდა უჩილოს სასამართლოში და უჩილოს.